ქრისტი, კარგი გამიფუჭებ რა, ძალიან გთხოვ რა, ანუ არ კარგი რა, გაუშვი ხელი, გაუშვი. რა? გიო, ხელში მიჭევს შენი ძვირიანი წვერის ქაფი, გჯერა ჩემი? არ მეჯერა ქრისტი, მაგრამ აიცოდე, ვაიმე არ გეჭიროს. ხელში მიჭირავს გასქურა. გჯერა თუ არა? არა, რა გასქურა. აი გასქურა მიჭირავს, აი ესე დამრიგად. შენს ნივთს თითის დასაჭერი აქვს სადმე? კი, კაცო, აქვს. ქრისტი, ანუ არც გაბედო. ნივთი, რომელიც ხელში გიჭირავს, სათამაშოა? არა, ქრისტი, რა სათამაშო, ნამდვილია. აბა აიღე ქრისტი შენი ნივთი და ეს შეანჯღრიე. აუ ქრისტი, მე მგონი მართლა ეგ არის, კარგი რა. კარგი რა. აბა თუ რამე ღილაკი აქვს შენს ნივთს დააჭირე. კი ბატონო, რა პრობლემაა? გაიგე რამე? ვერა. ქრისტი, აბა აიღე შენი ნივთი და დააკაკუნე. აუ კარგი რა ქრისტი, მე მგონი მართლა ეგ არის რა. ხო გითხარი რა, ანუ ნუ იღებ ჩემ ნივთებს. და შენ რო იღებ? აბა შენ დააკაკუნე შენი ნივთი. რა პრობლემაა? ქრისტი, აბა ეს თითის დასაჭერი რაც თქვი რო აქვს დააჭირე და ვნახოთ აბა წამოვა ქაფი. აუ ნუ აჭერ რა ქრისტი, კარგი გამიფუჭებ რა, ძალიან გთხოვ რა, ანუ არ კარგი რა, გაუშვი ხელი, გაუშვი. რა? აჰა, გაუშვი. რაც გაქვს ნივთი, რეალობაში იყენებენ მაგას, სინამდვილეში იყენებენ? იყენებენ, აბა არ იყენებენ? ანუ ნამდვილი ნივთია, ხო? კი, ნამდვილი ნივთია, ხო გითხარი უკვე. აბა ჩართე მაშინ თუ ნამდვილი ნივთია. აი ნახე. არ მჯერა შენი. არც ეხლა? არა. იცი რა არის სანთებელა რო არის, ხო იცი დიდი სანთებლები რო არის. აი ძლიერ ცეცხლს რო უშვებს, აი ეგ არის. ანუ შენ გონია რომ ეს არის სანთებელა? ხო. კაი, მე მჯერა ქრისტი, შენი კი არა და დარწმუნებული ვარ რომ არის ჩემი კაფი ქრისტი და აი გასკურით გაგიკიდებ ცეცხლს ეხა. კაი, 3 2 1. ფუფ, რა გადავრჩი. გადავრჩი. ეს რა არის? მართლა გეუბნები სანთებელას ხმა ქონდა.